Hey, მოგესალმებით ახალ ვიდეოში. ფერია თქვენთან. გამარჯობა, პროვოკატორის ბოდიგარდია თქვენთან. მოიმერა. Hey, GeoGamer 1080p-ია თქვენთან. ინტრო გაუშვი თუ შეიძლება. Hey, დამდა ახალ ვიდეოს გილოცავთ. Hey, მკვდარი მიმი ჰარამბია თქვენთან. Hey, საგართველოა თქვენთან. ჩვენ ვართ საქართველო. Hey, მაჰათმა განდია თქვენთან. Hey, რამბავია ბიჭო შემა. მოგესალმებით ახალ ვიდეოში. დიდი ხანია არ ამიტვირთავს და მე რამდენჯერ უნდა დავიწყო ვიდეო ამ ფრაზით. დიდი ხანია არ ამიტვირთავს ვიდეო. ცოტაოდენი კრინჯი ვიდეოში. მოდი თავიდან დავიწყებ. Here we go. Hey, ბლუყუნა იუთუბერი ნომერი 6-ია თქვენთან. ამ ვიდეოში სათაურიდან გამომდინარე მიხვდებოდ. Hey, მოგესალმებით ახალ ვიდეოში. ოდნავ ჩაპუტკუნებული დოგ მემეა თქვენთან. Hey, მილაკუნისია თქვენთან. Hey, ბუმბერას გეიმერ 24-ია თქვენთან. Hey, მოგესალმებით ახალ ვიდეოში. საახალწლო განწყობაა თქვენთან. როგორც იქნა დავჯექი ვიდეოში ასაწერად. დავჯექი რა უფრო წამოვჯექი. ასეთი ტრადიცია მაქვს 31-ში რო გავიღვიძებ. ახალი წლის ღამეს ვათენებ და პირველში საღამოს ვიძინებ. ანუ ფაქტიურად ფხიზელი ვხვდები ახალ წელს და ეს ტრადიცია დაახლოებით 5 წელია რაც მაქვს. 5 ან 4 არ მახსოვს ზუსტად. არანაირი პრობლემა არაა მართალია ჩემთვის ერთი ღამის გათენება. მაგრამ ძირითადად როცა ღამეს ვათენებ მეორე დღეს ძალიან უხასიათო ვარ და ყოველთვის მეძინება. ეხლა კი სპეციალურად ამ ტრადიციისთვის გამოვიმუშავე ტაქტიკისავით. 31-მდე 3 დღით ადრე ვიწყებ დროის არევას უკვე ისევ ვცდილობ რომ ღამე მეღვიძოს და დღე მეძინოს. ანუ ფაქტიურად ღამურად გადავიქცევი ხოლმე. ღამურად არა, ბეტმენად. წელსაც იგივე გავიმეორე და ნუ ეხა ღამე ვიწერ როგორც ხვდებით. თავიდან მინდა GTA 5-ის funny moments-ის გაკეთება, ანუ მიმისავით, მაგრამ შემდეგ დამეზარა მიმის გამო არ ჩავიწერდი რაღაც 70 გიგაბაიტს და ყველა დროს არ დავკარგავდი. ანუ დროს არ დავკარგავდი. Nice. მოკლედ საახალწლო განწყობა საერთოდ არ მაქვს. პირიქით ამ დროის შესვლამ უფრო დეპრესიაში ჩამაგდო მგონი, უფრო არაემოციური ვარ ჩვეულებრივთან შედარებით. ახლა გარანტირებული ერთი კომენტარი მაინც იქნება. Oh fucking emo რაღაც ეგეთ. არა, ოკეი. სანამ ამის ჩაწერას დავიწყებდი რაღაც პატარა პროექტი განვახორციელე. პროექტი რა პატარა ჩანაფიქრი. იმედია მოგეწონებათ. რავი, მე პირადად თან მომეწონა და თან ვერა, რავი, თქვენ განსაჯეთ, მაგას მერე ნახავთ ალბათ, იმედია. ხომ იცით რომ ყველა ჩემს ვიდეოს რაღაც აზრი უდევს, რაღაც ღრმა, რაღაც რჩევა დარიგება, რაღაც ბრძნული აზრი. კარგი არ დევს, ვაღიარებ არც ერთ ვიდეოში ისეთი აზრი არ დევს. არც ეს ვიდეო არ იქნება გამონაკლისი. ამ ვიდეოში მინდა ვისაუბრო იმედზე, რის იმედი გაქვთ 2017 წელს, რა გონიათ რომ რა გამოსწორდება ან რა გაუარესდება. მე ყოველ შემთხვევაში იმის იმედი მაქვს რომ ლარი წამოდგება. ჩემი Facebook-ის გვერდზე დავპოსტე და შეგეკითხეთ, გვეწვიოს თუ არა სანტა მეთქი წელს. პასუხი იყო ძირითადად ორნაირი, ანუ ორნაირ პასუხში თქვენ ალბათ ელოდებით კის და არა, ხო? არა. ერთი მხარე მხარს უჭერდა, მეორე მხარეს კიდე ეკიდა, ფლიპი მე გამოჩენილიყავი. ასე რომ შევეცდები ერთი გასროლით ორი კურდღელი მოკლა. იმედი მაქვს მოგეწონებათ, ან კაკა მინიმუმ კრინჯით არ მოკვდებით. არა, კრინჯი უნდა შევცვალოთ სხვა რაღაც. რით შეიძლება შევცვალოთ კრინჯი? ჯერჯერობით კანკალი იყოს. იმედი მაქვს კანკალით არ მოკვდებით. მე კი დაგემშვიდობებით. თუ მარტო ამ მომენტამდე უყურეთ და უკვე მოგეწონათ ვიდეო, სჯობს უბრალოდ გათიშოთ, დააკომენტაროთ თქვენი აზრი და დაალაიქოთ. მიიღოთ 1 მილიონი უჯრედი უფასოდ. მაგრამ ვინც გულადები ხართ, შეგიძლიათ დარჩეთ წარმატებები. აბა, შემდეგ შეხვედრამდე. კიდევ ერთხელ გამარჯობა. სანტა კრუზია თქვენთან. არ ვიცი რატო ვაკეთებ ამას. იმდენი რამე მანათებს რომ ფლეშბექები მეწყება. როგორც იქნა 2016 წელი დამთავრდა. ვაფშე არ მიჭერს ხო ეს? მესეჯობს გონი. რატომაც არა. მოგესალმებით ნახევარ face reveal-ში. Clickbait იქნება რა თქმა უნდა გამოვიყენებ რაღაც fake Santa ან flash-ი დაიჭირეს ან flash-ი მოკვდა ან ალბათ რაც სათქმელი მქონდა ყველაფერი ვიდეოში ვთქვი. ამას წინასწარ ვიწერ, იმიტომ რომ ტელეფონი დასატენი მაქვს მიჯდება. ხო, ტელეფონით ვიწერ, იმიტომ რომ ვებკამი მაქვს რაღაც საშინელება. ხელს ვიქნებ ძალიან ბევრჯერ, იმიტომ რომ არ ვიცი სხვა რა ვიქნიო. არა.
ეხა დავკომპლექსდები ხელზე, ვინმე დამიწერს. ხელს რატო მიქნება რაღაცა ეგეთი. ხელი არა თან უფრო ტორი მაქვს, ან მაგარი, შუქი ჩაქრა უკვე. ხელი არა უფრო ტორი მაქვს, ხო როგორც შემჩნეთ ტელეფონში შუქი ჩაქრა მოკლედ და უფრო ისეთი ყვითლად ჩანვარ, იმიტომ რომ იმის განათებაზე ვარ და კიდე მიკროფონიდან მოდის. ცოტა განათება მიკროფონიდან მაგარია. თუ ხოლკიდან რომ იღებენ საჭმელს და ხელთათმანი რო უკეთიათ, ხო იცით აი, რო იკეთებენ ეს და რო გამოაქვთ. მოდით ამას შევცვალოთ. უმეტესობა ალბათ 2017 წელს უყურებთ ამ ვიდეოს. როგორ ხართ? 1 წლის წინდელ ვიდეოს უყურებ. რომ გითხრათ რომ ძალიან გამირთულდა მეთქი ამ ვიდეოს გაკეთება მოგატყუებთ, როგორც სხვა ვიდეოებში გატყუებთ ხოლმე. უკვე ბევრი კომენტარი დაგრო და ისეთი აი, რო იძახიან, სახე გამოაჩინეო ან ბექგრაუნდზე შენი სახე იყოსო ან რა მსგავსი გააკეთეო. ასე რომ არ ვიცი თქვენზე იყოს ეს. თუ ეს ვიდეო მიაღწევს 1069 ლაიქს, დავფიქრდები, არხი უფრო მრავალფეროვანი გამოჩნდება. ხომ ალბათ ამ ვიდეოს სულ ეს იყო. დააკომენტარეთ, რა მოგიტანათ სანტამ, თოვლის პაპამ, ბაბუამ. რა თქმა უნდა, ხუმრობ არავის არ აინტერესებს. გასაგებია. ანუ კამერის გარეშე მოგვიწევს გაგრძელება. არა უშორს. ალბათ ამ ვიდეოსთვის სულ ეს იყო. დამიკომენტარეთ როგორია 2017 წელი. Myself in times of trouble, Mother Zhenya comes to me, speaking words of wisdom, let it be. And in my heart of darkness, she is standing right in front of me, speaking words of wisdom, let it be.